ვინ არიან ინდოელი გურჯები და რა უნდათ ქართველებს ამ შორეულ მხარეში, რატომ ყავდა ტაჯ-მაჰალის მაშენებელს ქართველი მსახური და როგორ დაარსეს ინდოეთში სასულთნოები ქართველმა ტყვეებმა. შორეული სუბკონტინენტის ჩვენებური ისტორია გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. მიუხედავად პანდემიისა და სახალწო საყოველთაო ზეიმებისა, ხელოვნების სასახლეში შეიძლება თქვას წუთით არ გავჩერებულართ. ახლა ეკრანზე გამოჩნდება ის პროექტი, რომელიც პალიტრაელთან ერთად დავიწყეთ და რომელსაც ჰქვია სახელად ქართველები მსოფლიო ისტორიაში. უკვე მესამე ტომი გამოვიდა და ეს ტომი ეძღვნება თურქეთის, ალჟირის და მაროკოს ქართველებს. როგორც ყველა ტომი, ეს ტომიც უხვად არის ილუსტრირებული და ძალიან საინტერესო და საამაყო ისტორიებია მოყოლილი ჩვენებურების წარსულიდან. ამავე სერიის ფარგლებში მეცხრე ტომად გამოვა ინდოეთის ქართველები, ან უბრალოდ ინდოეთში მოღვაწე ქართველები და გადავწყვიტე დღეს სწორედ ამ თემაზე გესაუბროთ. სად ინდოეთი და სად საქართველო, გაგიკვირდებათ ხო, რა უნდათ ასე შორს ქართველებს? მიუხედავად იმისა, რომ ისტორიული წყაროებიდან კარგადაა ცნობილი, რომ ინდოეთში ვახტანგ გორგასლის, გიორგი სააკაძის და ერეკლე მეფის ლაშქრობები მოეწყო, ამ შორეულ და ეგზოტიკურ მხარეში ხვდებოდნენ ჩვეულებრივ, ჩვენნაირი ქართველებიც. ეს საკითხი ქართულ ისტორიოგრაფიაში აქტუალური მე-20 საუკუნის 60-იან წლებში გახდა. ახლა მე თქო ეკრანზე გამოაჩინო შემდეგი სლაიდი. 1967 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზეთში გამოქვეყნდა აი ესეთი სტატია: ინდოელი ქართველები ახალი გამოცანა. ამ სტატიის ავტორი გახდათ პროფესორი ლევან მაროვაშვილი და მისი პუბლიკაციიდან ვიგებთ, რომ იმ პერიოდში საქართველოს მეცნიერებათა აკადემიისათვის მიუმართავს დაუკვირდით ფენჯაფის უნივერსიტეტის სამეცნიერო ხარისხის მფლობელ მასწავლებელს, ვინმე ხათანას გვარია ეს მისი, რომელიც ამტკიცებდა, რომ ჩრდილოეთ ინდოეთში, კერძოდ რაჯასტანში, ჯამუსა და ქაშმირში მცხოვრები გუჯარები ატარებდნენ ისეთივე კულტურულ ნიშნებს, აქვთ ისეთივე ჩვეულებები, სამოსელი, ფოლკლორი და ისევე საქმიანობენ, როგორც ქართველები. ამიტომ მას სურდა შეესწავლა ქართული ლიტერატურა და ენა, რომელიც რამდენადმე, აი აგერ წერია, რომელიც რამდენადმე მოგვაგონებდა ჩრდილო ინდოეთის გუჯარულ კილოკავს. სანამ ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებ, მინდა გაჩვენოთ გუჯარები, როგორ გამოიყურება ეს ხალხი. მოდით მესამე სლაიდი ნახოთ. ძალიან საინტერესო და საყვარელი ხალხია, ძალიან ფერადი სამოსელით. არ ვიცი ფიზიკურად გვანან თუ არა ქართველებს, მაგრამ მათი სამოსი არის ძალიან საინტერესო. არ ვიცი, გიყვართ ინდური კულტურა, ინდური მუსიკა, რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან დიდი ხელოვნება. მე ოჯახში მაგალითად დედაჩემი და დეიდა ჩემი ინდური კულტურის დიდი თაყვანის ცემლები არიან. ბავშვობიდან სულ მესმოდა ფილმები გიყვარ ინდოეთი. ფილმები რაღაცა ნაწილი მომწონს, რაღაცა ნაწილი არა. ფილმები ნაკლებად, მაგრამ ეს კულტურა ნამდვილად ხალხისაცელია. ძალიან დიდია ინდური კულტურა. ახლა კი ჩვენ ძირითად თემას დავუბრუნდეთ. იცი რა, გიორგი, მაგათი ერთხელ უნდა ვაცეკოთ კახამანიკა და საკო ინდურად, ინდურ ცეკოს. კახამანიკა და საკო რატო? შე რატო გამოდები? არ ვიცი უბრალოდ. მე რაღაცა ისაა. ინდოეთში აცუ დრუგებულია. სუდა მე ინდოეთში ვარ, ნამყოფი და ჩამოტანილი მას ინდური სამოსი ქალბატონებსაც, ასე რომ მოვიტან და შენ ორგანიზება გაუწიე ამ საქმეს. ხათა შორის დედაჩემიც ნამყოფი და ჩამოტანილია. არ არის ზომაჩემი. ახლა მოდით ჩვენს თავარ თემას დაუბრუნდეთ. მე-4 სლაიდი მინდა ვთხოვო საერთაშორისოს. პროფესორ მაროვაშვილის სტატიას მალევე გამოეხმაურა იმავე წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რადიოტექნიკის კათედრის გამგე შოთა ბებიაშვილი, რომელიც შემდეგ ის შინაარსის სტატია გამოაქვეყნა ჯარისკაცი 1967 წელს. დიახ, 1967 წელს. თან ეხლა ის პერიოდია, სტატიებს ასე გადაუმოწმებლად სენსაციურად არავინ არ ბეჭდავდა და გადიოდა ძალიან ყურადღებით, მით უმეტეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზეთში, ძალიან კაც სამეცნიერო შემოწმებას, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ის 67 წელს გამოეხმაურა შოთა ბებიაშვილი, რომელმაც დაწერა, რომ მას კარგად ახსოვს მამის ნაამბობი, რომ როცა საქ
საქართველოში მეშევიკების ხელისუფლების წლებში, ანუ 1821 წლებში, საქართველოში იდგა ინგლისის ჯარი, ეს მართალია. ჯარისკაცთა შორის იყვნენ შოტლანდიელები და ინდოელები, ესეც მართალია, არსებობს ფოტოები, მათი ნაწილი ხაშურში მსახურობდა და ერთ დღესო მამამ გვიამბო შოთა წერს ბებიაშვილი, რომ ინდოელ ჯარისკაცთა შორის ნახა ქართული სიტყვების მცოდნე კაცი, რომელმაც ხელების დახმარებით გააგებინა, რომ ქართული სიტყვები იცის და რომ იქ ინდოეთში ბევრია ასეთი ხალხი. მამის ნაამბობი თავის დროზე სამწუხაროდ არ ჩამიწერია, წერს სტატიის ავტორი. რაც მახსოვს, ფიქრობ, ისიც საინტერესოა, ხომ არ იყო ინდოელი ჯარისკაცი გუჯართა ტომიდან. არ ვიცი, რამდენად დამაჯერებელია ეს ცნობები ინდოეთში ქართველთა ან ქართული მოდგმის მოსახლეობის ყოფნის შესახებ, თუმცა მე ჯერ წიგნის, შემდეგ ამ გადაცემის მომზადების დროს ძალიან ბევრი მასალა დავათვალიერე გამოწვევით, რომ რამე არ შემშლოდა და ერთი ძალიან საინტერესო დოკუმენტი ვნახე. ეს არის 2013 წელს ტრანსპლანტაციის სინდის ინსტიტუტის ადამიანის გენეტიკისა და მოლეკულური მედიცინის ლაჰორის ჯამთელობის მედიცინის უნივერსიტეტის და ისლამაბადის სამხედრო უნივერსიტეტის თანამშრომლების პაკისტანის გუჯარათის მოსახლეობის გენეტიკური კვლევის რეზულტატები და შედეგები. ახლა გამოჩნდება შემდეგი სლაიდი, PDF-ად არის ატვირთული, აი ჩატარებული კვლევის შედეგი, აგერ არიან ეს ავტორები. დოკუმენტის შესავალში ასეთი რამ არის ნათქვამი, გაუცებული ვიყავი, რომ გუჯარები პენჯაბის პროვინციის ერთ-ერთი კასტაა, მწყემსი ხალხი, რომელიც მესაქონლეობითა და რძის გაყიდვით იჩენს თავს. მათი სახელობისა ისეთი ქალაქები, როგორიცა გუჯარათი, გურჯანვალა, გურჯარხანი და გორჯა. ეს გურჯ გავს რაღაცნაირად. გუჯარათი უბრალოდ რაღაცნაირად გავს გურჯს. მაგრამ რაც მთავარია ამ კვლევაში წერია, რომ ამ ხალხის მეხსიერებას შემორჩა გადმოცემა, რომლის თანახმადაც ისინი საქართველოდან არიან გადმოსული. გენეტიკური კვლევის ავტორები წერენ, რომ პაკისტანელი გუჯარების გენეტიკური კუთვნილება აქამდე არ იყო ცნობილი, იმიტომ რომ კვლევა არ გახდათ ჩატარებული, მაგრამ კვლევის შედეგები ჩემთვის აღმოჩნდა სენსაციური. მე ვთხოვ საერთოდ ისევ წინა სლაიდს დაუბრუნდეს. სენსაციური აღმოჩნდა, რადგანაც მიღებული რეზულტატებით ირკვევა, რომ მე ხა გენეტიკოსი არა ვარ, მაგრამ აი ხა გამოჩნდება, ირკვევა, რომ გუჯარი ხალხის გენეტიკაში არის სამი მონათესავე შტო და ამ სამ მონათესავე შტოში განსაკუთრებული ადგილი უკავიათ ქართველური მოდგმის ხალხს. ყოველ შემთხვევაში აი ახლა ცოტა ხანში გამოჩნდება ეს სლაიდი და ეს არის ხაზგასმულად იქ აღნიშნული. აი ნახეთ, ჯორჯიან სვან. მე არ ვარ გენეტიკოსი, ისევ ვიმეორებ, მაგრამ საკმაოდ დიდი პროცენტული მაჩვენებელია თუ ასე შემდეგ. მოდით გავაგრძელოთ, გაგრძელდება ეს სლაიდი და ვნახავთ, რომ აქვე ესე ჩამოთვლილ გენეტიკურ მაჩვენებლებს შორის ნახეთ, როგორ არის ჯორჯია სვანეთი, რიჟენ სვანი, ესე იგი ჩვენი სვანები ასე შორს წასულან ინდოეთში ამ გენეტიკური კვლევის მიხედვით. ახლა კი მთავარი კითხვა, რა უნდოდათ ქართველებს ინდოეთში? ამ კითხვას საუკეთესოდ პასუხი გასცა ცნობილმა ქართველმა მეცნიერმა, ისტორიკოსმა, ლუიზიანას უნივერსიტეტის ახალგაზრდა პროფესორმა ალექსანდრე მიქაბერიძემ. მისი კვლევების თანახმად ცხადი ხდება, რომ ქართველთა გამოჩენა სამხრეთ აზიაში დაკავშირებული იყო ირანში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა მე-6 სლაიდი გამოჩნდება და თქვენ ნახავთ ამ თვალწარმტაც ხარეს. მე-14-15 საუკუნეებში ირანელთა დამპყრობლური ამბიციების შედეგად ათასობით ქართველი ტყვე ცენტრალურ აზიაში აღმოჩნდა. ინდოეთის მოსაზღვრე ავღანურ ოლქებში არაერთი ქართველი მართველი ვიცით ჩვენ და შემდეგ გადაცემაში სწორედ ავღანელ ქართველებზე ვისაუბრებ. ხოლო მე-17 საუკუნის დასასრულს თანამედროვე პაკისტანის და ინდოეთის ტერიტორიაზე ქართველთა სიმრავლე 12 თვალში საცემი იყო. ჯერ
დელის სასულთნოს და მის დაშლილ სამფლობელოებში, შემდეგ კი შაჰ-აკბარის მიერ შექმნილ დიდი მოგოლის იმპერიაში ქართველებს დიდი ავტორიტეტი ჰქონდათ, მათ პატივს სცემდნენ სიმამაცის ერთგულების გარეგნობის გამო. და აი რამდენიმე მაგალითს ჩამოგითვლით. აი ხლა ეკრანზე გამოჩნდება ეს საოცარი იმპერატორი, მართველი ინდოეთისა, ეს გახლავთ იმპერატორი აურანგზები, უცნაური სახელი აქვს, სახელოვანი ვაჟკაცი. მის დროს ინდოეთის სუბკონტინენტმა, უბრალოდ სახელმწიფომ ინდოეთის სუბკონტინენტზე განსაკუთრებულ ძლიერებას მიაღწია, მან შეძლო ინდოეთის კონტინენტზე ამ სასულთნოების გაერთიანება და მას რამდენიმე ცოლი და მხევალი ჰყავდა, მაგრამ მათ შორის გამორჩეული ადგილი ეკავა ქართველ უდაიპურ მაჰალ საჰიბას. ეს ალექსანდრე მიქაბერიძის აღმოჩენა გახლავთ. მანვე შეისწავლა ამ ქალბატონის საოცარი ისტორია. როგორც უცხოური წყაროებიდან ირკვევა, უდაიპური ინდოეთში 1650-იან წლებში მოხვედრილა. მონობაში გაყიდული გოგონა საბოლოოდ მოღოლთა იმპერატორის ჰარემში აღმოჩნდა. უდაიპურმა მალე მიიქცია აურანგზების ყურადღება, მისი მხევალი გახდა და მომდევნო 50 წლის განმავლობაში სულ მის გვერდში იყო. სხვათა შორის უცხოური წყაროები წერენ, რომ იმპერატორს იმდენად, ინდოელ იმპერატორს იმდენად უყვარდა ეს ქალი, რომ სხვა ცოლები და მხევლები ძალიან ეჭვიანობდნენ, შურდათ, მისი განადგურებაც კი სურდათ, მაგრამ უშედეგოდ. და იმპერატორს იმდენად უყვარდა, რომ ამ ქალის უარყოფით თვისებებზეც კი თვალს ხუჭავდაო და მაგალითად ეს ქალი მიდრეკილი ყოფილა ღვინის მისაკენ, თუმცა იმპერატორი ამას განსაკუთრებულ ყურადღებას არ აქცევდა. კიდევ ერთი გამორჩეული ქართველი მინდა გითხრათ ინდოეთის ისტორიაში. შემდეგი სლაიდი გამოჩნდება. ეს არის აჰმადნაგარის მთაზე, 900-მეტრიანი მთა. მის წვერზე დგას ეს უნიკალური სამსართულიანი აკლდამა, რომელშიც არის დამარხული, დაკრძალული არც მეტი, არც ნაკლები ქართველი კაცი. მოდით ამის შესახებ, ვინ არის ეს მამაკაცი და რა აწვრილი მიუძღვის მას ინდოეთის ისტორიაში, მოდით ამის შესახებ პროფესორ ალექსანდრე მიქაბერიძეს მოუსმინოთ. ინდოეთში სალაბად ხანის პირველი ხსენება ხდება დაახლოებით 1560-იანი წლების მიწურულს, 1570 წლების დასაწყისში, როდესაც მურთაზ ნიზამ შაჰმა გადაწყვიტა თავისი დიდი ვეზირის სიკვდილით დასჯა. მართალია ეს კაცი უდანაშაულო იყო, მაგრამ ასე იყო სულთნის ნება. მაგრამ ამ ვეზირმა საინტერესო რამ გააკეთა. სიკვდილის დასჯის წინ მან სულთანს წარუდგინა იმ პიროვნებების სია, რომლებიც თავისი ნიჭით, მხნეობით, თავდადებით გამოადგებოდნენ სულთანს და სარგებელს მოუტანდნენ სამეფოს. აი ამ სიაში სწორედ ჩვენ ხვდება სალაბად ხან გურჯიც. სულთანმა მართლაც დაიახლოვა ეს ღულამი, მას თავდაპირველად უბოძა ჯარის მარცხენა ფლანგის მხედართმთავრობა, შემდეგ კვლავ აღაზევა და მისცა მარჯვენა ფლანგის, რომელიც საპატიო წოდება იყო, სამარჯვენა ფლანგის მეთაურობა და დანიშნა სამეფო დედაქალაქის ციტადელის ციხისთავად. აი ამ გადამთიელის, ამ ქართველის ასეთ სწრაფამ აღზევება ბუნებრივია ადგილობრივ წარჩინებულებში დიდი შური და უკმაყოფილება გამოიწვია და სალაბად ხანის წინამდე არაერთ შეთქმულება მომზადებულა თურმე, მაგრამ ქართულმა შეძლო ამ მოწინააღმდეგების დამარცხება და უკვე 1579 წლისათვის ნიზამ შაჰის კარზე ყველაზე დიდი გავლენით სარგებლობდა. შეიძლება ინდოეთის ისტორია არ იცოდე, მაგრამ არ მეგულება ქართველი და საერთოდ სოფლიოში არ მეგულება ოდნავ განათლებული ადამიანი, რომელმაც ეს უნიკალური არქიტექტურული ძეგლი არ შეიძლება არ იცოდეს. გამოჩნდება ახლა ის ეკრანზე. მე ის განსაკუთრებით მიყვარს, ჩვენი საოცარი და ლამაზი ტაჯ-მაჰალი. ხო გეუბნებით, არ მეგულება ქართველი, რომელმაც ეს ძეგლი არ იცის, მაგრამ ცოტა მიცის, რომ ამ უნიკალური მონუმენტის მაშენებლის უახლოესი მსახური, მე ვიტყოდი, მეგობარიც კი იყო ქართველი, ანუ ტაჯ-მაჰალის მაშენებლის შაჰ-ჯაჰანის უერთგულესი მსახური იყო ქართველი კაცი. მოდით ამის შესახებაც ვიცი, რომ დაუჯერებელია, პროფესორ ალექსანდრე მიქაბერიძეს მოუსმინოთ, რომლის ინტერვიუც მე საგანგებოდ ექსკლუზიურად ლუიზიანაში ჩავწერე. ეთყობა რიდა ბახადური სხვა ქართველი ღულამების მსგავსად ახალგაზრდობაში მოიტაცეს საქართველოდან და მონობაში გააყიდეს.
სავარაუდოდ ირანზე გავლით, ის ინდოეთში აღმოჩნდა, სადაც იმპერატორ მოღოლთ დიდი მოღოლ იმპერატორის ჯაჰანგირის კარზე გაყიდეს და ასეთ ხემწიფის ამ მოღოლი ხემწიფის მესამე ვაჟის უფლისწული შან შაჰ ჯეიჰანის, ასეთ იმ ტაჯმახალის მომოვალე ამშენებლის მსახური გახდა. ეთყობა რიდა ბაჰადურია, ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ მისი ნამდვილი სახელი, ხომ ეს წოდება არის, რომელიც შემდგომში მას უბოძეს, მაგრამ ეთყობა რიდა ბაჰადური გამორჩეული პიროვნება იყო, ვიდანენ უფლისწულსა და აი ამ ქართულ მსახურს შორის გაჩნდა ურთიერთობა, ისინი მალე დაუახლოვდნენ ერთმანეთს. ინდოელი ისტორიკოსი ხაკარის სიტყვით, გურჯი მონა შაჰ ჯაჰანთან განსაკუთრებული სიახლოვით, დამოკიდებულებიდან დობით სარგებლობდა. ის ისტორიკოსი წერს, დღედაღამ ახდა უფლისწულს და ისეთი გულმოდგინებით სახურობდა, რომ მისი უდიდებულესობა, ანუ ეს შაჰ ჯაჰანი, მას თავისი უერთგულეს მსახურად თვლიდა. საოცარ ისტორიას მოგვიყვა ალექსანდრე, გავაგრძელე. ბაჰადური იმდენად ძლიერი პიროვნება ყოფილა, ნუ ეხა ქართველი კაცისაგან ეს არც არის გასაკვირი, რომ როცა მას ერთ-ერთი დანაშაულისათვის 500-ჯერ ლახტის დარტყმა მიუსაჯეს, არც მუხლებზე დაეცა და არც კრინტი დაძრა. სანაცვლოდ ასეთმა ვაჟკაცობა მას დიდი სახელი მოუტანა მთელს ინდოეთში და უფლისწულმა ჯაჰანმა ქართველს ჰიდმათ პარასტის, ანუ უერთგულესი მსახურის წოდება მიანიჭა. ქართველი ღულამი ასე ეწოდება, აი მამლუქები ხომ არიან ეგვიპტეში გადახვეწილი ქართველები, ღულამებს ეძახიან ინდოეთში გადახვეწილ ქართველებს. ქართველი ღულამი თანდათან დაწინაურდა, მას 200 მოსამსახურე ემსახურებოდა და ყოველდღიურად სადილობდა 50 მათგანთან, ასეა წყაროებში აღნიშნული. ამის გარდა რიდა ბაჰადურს საკუთარი სამხედრო ქვედანაყა ფიემორჩილებოდა, რომლის ჯარისკაცები გათავისუფლებულნი იყვნენ საგუშაგო მოვალეობებისაგან და სამეფო კართან ცხენზე ამხედრებული ყარაულში დგომაც არევალებოდა. როგორც ისტორიული წყაროები ცხადყოფენ, ქართველმა ღულამმა დიდი როლი ითამაშა, ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ეკახარასაც ამბობდა კულისებში, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ მან ძალიან დიდი როლი ითამაშა შაჰ ჯაჰანის ძალაუფლების განმტკიცებაში, ანუ ინდოეთის ძლიერი სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში, რისთვისაც ის ჯაჰანმა დააწინაურა ქართველი ბაჰადურის წარმატებებზე და მისი სიცოცხლის ბოლო წლებზე. მოდით კვლავ პროფესორ ალექსანდრე მიქაბერიძეს მოუსმინოთ. შაჰ ჯაჰანის სამეფო ტახტზე ასვლის შემდეგ რიდა ბაჰადური კიდევ უფრო გაძლიერდა. იმპერატორმა მას არტილერიის მეთაურობა უბოძა და უხვა დააჯილდოვა ფულითა და ქონებით. ახალი იმპერატორის ძალაუფლების განსაწყისებლად ბაჰადურმა სიხში ჩაახშო არაერთი ამბოხება, მათ შორის აღსანიშნავია ერთ-ერთი, რომელიც მოხდა მევატის რეგიონში, სადაც რიდა ბაჰადურმა ისეთ სისასტიკით გაუსწორდა ამბოხებულებს, ყველა კაცი მიუხედავად ასაკისა დაასაჭურისაო, რათა ისტორიკოსი გვამნება მათი ჯიში აელაგმა და აი ამ სისასტიკემ თავი მართლაც რომ აი საგონებელში ჩააგდო თანამედროვეებიო. ბაჰადურს არ დასწალდა ძალაუფლებით დატკბობა. 1629 წელს შაჰ ჯაჰანგირს აუჯახდა ერთ-ერთი თავადი, ხან ჯაჰან ლოდი, რომელთა დამარცხება და დაპატიმრება რიდა ბაჰადურს დაევალა. ბაჰადური დაედევნა მეამბახოებს და ერთ-ერთ სოფელთან დაეწია კიდევაც და აი გაჩაღებულ ბრძოლაში ბაჰადური არ დაელოდა ძირითად ძალებს და აი მცირერიცხოვანი ამალით შეუტია მოწინააღმდეგეს ბრძოლაში, რომელიც მოღოლის, აი ეს მოღოლი ისტორიკოსის სიტყვის ორივე მხარე ისეთი სისასტიკით იბრძოლა, რომ თვით რუსტამი და ისფანდიარი, ხო აი შაჰნამეს დიდი გმირები, ისინიც კი დაჩრდილესო, რიდა ბაჰადური სასიკვდილოდ დაიჭრა. ჩემს რუბრიკას ამ ამბავთან დაკავშირებული ერთი საინტერესო მოვლენით დავასრულებ. ახლა ვთხოვ ეკრანზე გამოჩნდეს. 2005 წელს ოქსფორდის უნივერსიტეტის გამომცემლობის ეგიდით გამოვიდა წიგნი ასეთი სახელწოდებით: ქართული საგა
კავკასიიდან ინდუსებამდე, ციკში აღწერილია სინდის თანამედროვე პაკისტანის ერთ-ერთი რეგიონის გამორჩეული გვარის ისტორია. ირკვევა, რომ ამ გვარმა პაკისტანს ხუთი გამორჩეული მოღვაწე მისცა. მათ შორის არის პაკისტანური პოეზიის ვარსკვლავი პოეტი მირზა ყალიჩ ბეგ გურჯი. სწორად მიხვდით, ეს გვარი ცნობილი გვარი არის გურჯების გვარი, დიახ. ავტორის ცნობების მიხედვით ირკვევა, რომ თანამედროვე პაკისტანის ამ გამოჩენილ მოღვაწეთა საგვარეულოს საფუძველი ერეკლე მეფის თანამედროვემ დაუდო. ყველაფერი კი კრწანისის ველზე დაწყებულა. ბრძოლაში დამარცხების შემდეგ ერეკლეს ერთ-ერთი უერთგოლესი თანამებრძოლი სპარსელებს ტყვედ ჩაუგდიათ და შემდეგ ინდოეთში გაუყიდიათ. ხოდა აქედან დაწყებულა სინდში გურჯების დიდი საგვარეულო. სწორედ ამაზე უთქვამს მუხრან მაჭავარიანს: შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღრილო, შენ სად არ გხორებ და შავი ყორანი, ვინ გაგაკვირვოს, რამ გაგაკვირვოს, ნადიდ გორალი, ნაშამ ქორალი. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც ინდოეთში გადახვეწილ ქართველებს იმოგებათ. როგორი ხოლმე ძალიან საინტერესოა. ავღანეთში მოღვაწე ქართველი. კი ბატონო, გვამოგზაურობს როგორც ყოველთვის და სიამაყით გვავსებთ. დიდი მადლობა.